რამდენს ვაებას გადაულია შენს თავზე ის ღვთისთვის თვით ჯვარცმულო და წამებულო საქართველო წინაპართა სისხლით არის მორწყული შენი მიწა მათმა ვაშკაცურმა სულმა და ქედმოუხრელობამ გადაგარჩინა უთვალო მტერთაგან მარაბდის ომში ხომ ცხრაძმა ხერხეულიძემ გაწირა თავი კრწანისის ბრძოლაში სამას მარაგველმა და ვინიცის რამდენი სიცოცხლე შეეწირა მსხვერპლად შენს ბედნიერებას ვაი რომ საკუთარ მიწაზე უსაზღვროდ შეყვარებული ქართველი კაცი სამშობლოდან მოტაცებული გაყიდული თუ სამართლოდ გაძევებული შენს მშობლიურ მიწაშიც რომ ვერ იმარხებოდა შენს მიწაზე კიდევ ერთხელ დაიღვარა სისხლი 9 აპრილს 8 აგვისტოს სისხლი რომლის თითოეული წვეთი წმიდა და წმიდა ამ დღებში დაღვრილი სისხლი ხომ შენს მოსიყვარულე დიდგულებში ჯგებდა იმ გულებში რომლებმაც იმ საბედისწერო დღეებში სამუდამოდ რომ შეწყვიტეს ცგერა სიყვარულით იყვნენ აღსავსე და სიყვარულმა შენიერის მგზნებარე სიყვარულმა შეიწირა ამ დღეებში გაუპეს ქართველს თავი და გული რომელიც მხოლოდ შენზე ფიქრობდა და ოცნებობდა არა აღარ აენთო სომის ხანძარი აღარ ტიროდნენ დები დედები გმირნო მამულის მადიდნო თქვენა ხართ ჩვენი დიდება თქვენთა სახელთა ამაყა წარმოსთქვას შთამომავლობა ბუნების ძალა შემომქმედო ყოვლისა შენ გაუნათე ჩემს ხალხს ჩემ სამშობლოს ბედნიერი ხვალინდელი დღე განკურნე ყოველგვარი სენისაგან დააშთე თვალი ყოველი მოსურნე მისი საუკუნო დაგმანე პური მსურველი და სმენელი მისი სიავის დალოცი აკვანი ძუძუ და კალთა მისი მშობელი მიწისა გავსე სახლი ყოველი მშრომელისან ზითა და სითბოთ ბეღელი პურით მარანი ღვინით ახორი საქონლით კარია ფრინველით და გული გულის სათნოების აშრიამულე ეზოკარი ყოველი მოსახლისა ბადიშები შვილებითა და შვილთა შვილები დაუშრეტელ მდინარედ იდიდე ბედნიერება ჩემს ქვეყანაში არ მოუშალო გონიერი ერის კაცი და მწყემსი ჩემ სამშობლოს ნატვის თვალი დაუდე ყოველ ღამეს სასტუმარს რათა დილით აღდგეს ნახოს და სამშობლოს უკვდავება ინატვის მიიღე უფალო ეს მოწმე ამინ